ა იმ პერიპეტიებს რაც ხდებოდა კიშინოვში ვფიქრობ ძალიან სუდად მოიქცნენ მასმისლები მოლდოველები რადგანაც აი ეს რაც ჩვენ პრესით გავიგეთ რაც ტელევიზიით ნახეთ განსაკუთრებით მატჩის შემდგომ მომხდარ მოვლენებს გულისხმობ იქ სტადიონზე ჩხუბს შემდეგ უკვე დობროვოლსკის ძალიან კარგი ფეხბურთელის თავის დროზე მაგრამ მისი კარგი თამაში ალბათ ყველანაირ ერთმა ხაზი გადაუსვა თავისი განცხადებებით გაბედავა გადის ძალიან კარგად ჩააწოდა საჯარიმოში და 1-0 გაბედავა გატანილი გოლის ავტორი მეექვსე წუთზე გაიტანეს გაგრას ფეხბურთელებმა გაბედავა არ ვიცი ალბათ აწვდიდა მაგრამ ყოველ შემთხვევაში ბურთი კარის ბადეში აღმოჩნდა მეექვსე წუთი გაბედავა გოლის ავტორი მშვენიერი დასაწყისი გაგრას ფეხბურთელებისათვის მეორევით ნახავ ჩვენ რა თქმა უნდა ამ ეპიზოდს აი განმე გაბედავა გადის მარჯვენა ფლანგზე მას აქტიურად ეთამაშება ლაბანი ჩააწოდა მეკარე გამოცდილი სლოვაკი მეკარე კოზაჩიკი შეცდა ამ ეპიზოდში ბურთი მშვენიერი ტრაექტორია ჰქონდა ბურთს გაგრასათვის რა თქმა უნდა და პირდაპირ აღმოჩნდა მეტოქის კარში 1-0 მშვენიერი დასაწყისი გაგრასათვის და პირველი გოლი ევროტურნირზე გაგრასი გიორგი გაბედავა გახლავთ ამ გატანილი გოლის ავტორი რა ძალიან კარგია ძალიან მნიშვნელოვანი მშვენიერი დასაწყისი ახლა გაგრას ფეხბურთელებმა არც მე კიდევ ერთხელ მე თავის თავს უნდა აჯობონ იმისათვის რომ დღევანდელ შეხვედრაში შეძლონ სასურველი შედეგის მიღწევა მე ბევრი სკეპტიკურად არის განწყობილი გასაგებია პირველი თამაშის შემდეგ ჩვენ საუბრობდი და აღინიშნა კიდეც რომ გაცილებით გამოცდილი გუნდი არის ანორთოსისი ევრო არენაზე გაცილებით გამოცდილი ფეხბურთელები თამაშობენ თუმცა ბრძოლა ყველასთან შეიძლება ყვითელი ბარათი და თუ გაგრა გავიდა შემდგომ ეტაპზე ჩეტლანი გამოტოვებს შეხვედრას საუბრობდი აქვთ ხა არ არის ბერძენი ლაბორდე მაგრამ პროვოკაციაზე გამოსწრ ფეხბურთელებს შეუძლიათ ახალგაზრდა ფეხბურთელებს წარმოგება არ ჩხეტიანი არის ახალგაზრდა მაგრამ ამ შემთხვევაში საერთაშორისო გამოსტილება თავისას შვება შეტევაზე არიან გაგრას ფეხბურთელები დაუტოვებს ადმი კანტანენ საქმეს ნამდვილად არ იყო ამ ეპიზოდში მეჯარიმის შესრულება დაუტოვებს შარიქაძეს ცეთხელ ძალიან კარგად ჩააწოდა იგივე შეიძლება ითქვას აი ეხლა სტანდარტული სიტუაციის დროს მთელი გუნდით იწევს ანორთოსის ეს არის ერთგვარი სიფრთხილე რა თქმა უნდა და უკვე პატივისცემას მეტოქის ჩაწოდება მაღალი და 2-0 2-0 გაიტანეს გოლი გაგრას ფეხბურთელებმა 20-მეორმოცე წუთი ანგარიში გახდა 2-0 აქ რა მოხდა გამართლა იმან რასაც აკეთებდა შარიკაძე პირდაპირ გადაცემა კარის მიმართულებით თუმცა მე ვფიქრობ აქ ფეხი დაიჭიმა გატანილი გოლის ავტორმა არჩან ზუსტად განმეორებაზე გვექნება ალბათ ჩვენ ეს ეპიზოდი მაგრამ ფაქტია 2-0-ია ყეშელაშვილია ეს გუნდის კაპიტანი რომელმაც მე ვფიქრობ გაიტანა გოლი 2-0 გაგრა იგებს თუ ვინმე იტყვით რომ ამას ველოდით არ ვიცი მე პირადად ნაკლებად დავიჯერებ შარიკაძეს ჩაწოდება და პირველი ყეშელაშვილია ბურთთან მეკარეს არაფერი არ იყო ფეხებშუა გაუძრო ჩვეულებრივად ბურთი განმეორებით ამ ეპიზოდში კიდევ ერთხელ დავაკვირდით კი ფეხებშუა გაუძრო მეკარე ძალიან იბნევა აი ესეთ სიტუაციაში არ ვიცი მსგავსი გამოსტილი მეკარე რატო უნდა იბნეოდეს ასეთ სიტუაციაში მეორეთი ხო მსგავსი ეპიზოდი და მეორე ჯერვე დამაჯერებლად ვერ ითამაშა მეკარე 2-0 პირველი ტაიმი გაგრასათვის ჯერჯერობით შვენივრად მიმდინარეობს თუმცა ეხლა უკვე გუნდის კაპიტნის და ძირითადი ცენტრალური ძველი ტრავმა შეიძლება ძალიან ცუდი იყოს გაგრასთვის. ეშელაშვილმა გააკეთა თავისი საქმე 2-0 ანგარიში შვენიერი შედეგი. მე-40 წუთისთვის 3-0 ქონდა გაგრას აგებული და ვერ ვფიქრობდა რომ ამ თამაშის ჩვენებასაც ადრე არ აქვს, მაგრამ ამაში ალბათ ეხლა ამაზე აღარავინ აღარ საუბრობს, ყოველას ჯერ ეხლა სასწაულის. თავარია ეს ტაიმი ეხლა გაგრამ შეინარჩუნოს კარი მშრალად. უკვე ცვლილება იმზადება მოედანზე დავით გიგაური გამოსასვლელად გამოსტილი ფეხბურთელი როგორც ჩანს ყეშელაშვილი მართლა შესაძლებელი გაიჭიმა ალბათ ფეხი ყეშელაშვილმა არ ვეღარ აგძელებს გასაგებია სამწუხაროდ მაგრამ მან გოლი გაიტანა ამ ეპიზოდში როდესაც ტრავმა მიიღო 25 წლის გამოსტილი ცენტრალური მცველი დავით გიგაური ძალიან ბევრ კიდევ ერთხელ განმეორებ ძალიან ბევრ გუნდში უთამაშია გიგაურსაც გამოსტილია არაფერი ეს დამუშავებული კომბინაცია თავისთავად ხადია რადგანაც
ერთ ეპიზოდში როცა ჩარიკაძე მიგივე გააკეთა მსგავსი რამ მოხდა და მეორე ეპიზოდშიც ვერ გაუგე საქმე. ძალიან გაწია ფეხი ხედავდი თავო ფუძებსაც ხედავდა და თუ აწდები აი ეს საზარდული დაიშავა, დაიჭიმა.